გამარჯობა მეგობრებო, ანუ დღეს წარმოგიდგენთ ერთ-ერთ რუსულ საიტს, სადაც შეიძლება ფულის გაკეთება რუსული რუბლების. ეხლა გაჩვენებთ საიდან უნდა დარეგისტრირდეთ და როგორ. ანუ დააწვევით აქ. ჩვეულებრივად ქვევით ჩამოდიხართ. ირჩევთ რეგისტრაციას. შემდეგ ჩაწერთ მეილს და პაროლს და ჩვეულებრივად დააწვევით რეგისტრაციას და გადახვალთ გვერდზე. რადგან მე მაქვს ჩემი აქაუნტი, არ მჭირდება რეგისტრაცია და შევალ პირდაპირ საიტზე. აი, ეხლა თქვენ ხედავთ უკვე, ანუ ჩემს თანხას, რომელიც დღეს გამოვიმუშავე, 59 რუბლი. ნუ ჯერ კიდე დრო მაქვს და შემიძლია საღამომდე უფრო მეტი გამოვიმუშაო. ესე იგი, რა ხდება ეხლა აქ, აი აქ ქვევით გრაფებში ჩვეულებრივად ამოდის ხოლმე დავალებები, ეხლა მე გაკეთებული მაქვს უბრალოდ და არ მაქვს, თუმცა 6 წუთში განახლდება, უფრო სწორედ უკვე 5 წუთში განახლდება დავალებები და მომიყრის კიდე ახალ დავალებებს. ეხლა გაჩვენებთ თუ საიდან შეგიძლიათ თანხის გამოტანა. ანუ აქ ჩვეულებრივად მიუთითებთ თანხას, მაგალითად დავაყენოთ 50 რუბლი გამოტანაზე. შემდეგ აი აქ არის ჩამონათვალი, რომელ ანგარიშებზე შეგვიძლია თანხის გატანა და დავალოდოთ. აი ეხლა ჩვეულებრივად დავაყენე გამოტანაზე თანხა. ნუ თქვენ ხედავთ, რომ აი აქ გაჩნდა ახალი ერთი წამი. აი თქვენ ხედავთ, რომ შეიქმნა ახალი გამოტანა თანხის. ანუ შაბათს ჩვეულებრივად დაირიცხება ეს თანხა, ყოველ შაბათს გამოდის ჩვეულებრივად. აქ გვაქვს მეორე და აი აქ ხედავთ თქვენ ჩემი გამოტანების ჩამონათვალს, ესე რომ ვთქვათ. ეხლა გადავიდეთ დავალებებში. აი თქვენ ხედავთ ახალ დავალებებს ეხლა. ესე იგი, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს დავალებები? გადავდივართ ჩვეულებრივად. დავაწვევით გამოწერას. ვბრუნდებით უკან და უბრალოდ ვამოწმებთ და აი ჩაგვითვალა როგორც ხედავთ დავალება. დავაკვირდით ეხლა ანგარიშს 979, გადავდივართ ისევ. დაულაიქებთ აი ამ პოსტს. ერთი წამი. საკმაოდ დიდი პოსტია როგორც ჩანს. დაულაიქებთ. ჩვეულებრივად ბრუნდებით ისევ უკან და ვამოწმებთ. როგორც ხედავთ, შეიცვალა თანხა, ანუ მოგვემატა. ასევე არის Instagram-ზეც და სხვა დანარჩენ სოციალურ ქსელებზე. შესაბამისად, აქედან შეგიძლიათ გაიპიროთ Instagram-ი და დანარჩენი სოციალური გვერდები, ასევე TikTok-ი და ასე შემდეგ. რაც მთავარია, მინდოდა თქვენთვის მეთქვა, რომ ანუ ეს საიტი გატესტილი მაქვს და მე თვითონ სარგებლობ, იმიტომ რომ YouTube-ზე ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ნანახი, სადაც არა აქვთ გატესტილი და უბრალოდ იღებენ ვიდეოებს და ისე გთავაზობენ. მე კი, ანუ მე თვითონ გამოვიმუშავებ ამ საიტზე ფულს და შესაბამისად ვიცი რასაც ვდებ ნამდვილად ფული გამოდის, ყოველ შაბათს ჩვეულებრივად ირიცხება ბარათზე, არანაირი პრობლემა არ არის. თუ რამე კითხვა გაგიჩნდება და ვერ გაიგებთ, დამიწერეთ კომენტარებში კომენტარის სახით და რითი შევძლებ დაგეხმარებით.